ვართ მუხრანში. მუხრანი არ არის, ქსეულისია. აა, სულ დამავიწყდა. დღეს ვართ მცხეთის რაიონში, სოფელი ქსეულისი. აი ეს სამანქანო გზა შემოდის ნაკვითამდე, მანამდე ასფალტიანი გზიდან ჩამოდის დაახლოებით 150 მეტრი აი ესეთი მოხრეშილი გზა. გადავიღე დრონით რა, ზევიდან, ანუ სოფელი ყველაფერი ძალიან მაგარი ადგილია და ძალიან იაფად იყიდება. აი ხა უშუალოდ ნაკვეთთან მივალ, აი ეს სამანქანო გზა მიდის ნაკვეთამდე. გათიბული. ნაკვეთს გადავიღებთ რა. ძალიან კარგი არის. ეს სამანქანო. აი ხა უშუალოდ ნაკვეთთან მივალთ და უშუალოდ ნაკვეთს გადავიღებთ. აი ესე გზა მოდის ბოლომდე და აი ესე გზა შედის ნაკვეთში. მოდი მალე. ნაკვეთი არის სულ საიმედო. აი ეს კარგი ნაკვეთია. ანუ ჯამში არის 2000-ზე მეტი, მაგრამ 1000 კვადრატი მოეჭრება რა. აი აქვე უკან გადის არხი, სარწყავი არხი, რაც უზრუნველყოფს ზაფხულში სიგრილეს და ნახეთ როგორი სწორი რელიეფია. სამოსახლო საკარმიდამო ნაკვეთია. ასაშენებაზე არაა პრობლემა. კომუნიკაციები ყველაფერი არის, დენი, გაზი, წყალი და საკმაოდ იაფად იყიდება, მინდა გითხრათ. მცხეთის რაიონია, ეს არის, აი მუხრანს გაევლი და მე ქსოვლისი და 12 დოლარია კვადრატული რა, რავი. ძალიან იაფია, მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ ასეთ ადგილებში ნაკვეთები ძალიან ჯვირი ღირს ხო და ეს ღირს 12 დოლარი კვადრატული, 1000 კვადრატული ჩამოეჭრება რა. რავი, აი გარშემო მოსახლეობა სიმწვანეა წინ, აი, მარე მოდი გამოჩინე ეს მთა არის. ხილები ყარია თქვენ როგორ აი ეს მთა არის წინ. ესე მაგარი ხედები აქვს. იქითაც აი მთები მოჩანს, სულ გარშემო სულ კარგი ხედებია. სიმყუდროვე, სიმშვიდე, სუფთა ჰაერი, რაც მთავარია, ახლოსაა თბილისთან, ანუ რა მუხრანს გამოვიდა და შემოდიხარ ქსოვლისში. ესეთი ამბავი რა. თხილი მიყვარს მე ხარხნო. თქვენ როგორც იცით.